Colis directorebi partiei Samsahurshi, kidev erti mtkitsebuleba, rogor aizulebs pedagogebs kartuli ocneba saarchevno davalebebis shesrulebas. Informatsia arasamtavrobo organizatsias samartlian maarchevneba moipova. Susis angarishebis shemdeg es kidev erti tsnoba direktorebze, muadgileebsa da mastavlebelebze zetsolis. Amjerat sakme ekheba Qvarlis munitsipalitetis soplebis skolebs. Ilia Ჭავჭავაძის სახელობის Qvarlis პირველი საჯარო სკოლა, ქალაქის მეორე სკოლა, სოფელ ახალ სოფლის ორი საჯარო სკოლა, შილდის, გავაზის, ჭიკაანის, სანავარდოს, კუჭატნის, გრემის და სხვა სოფლების. Ჯამში 21 საჯარო სკოლა მოხდა ჩამონათვალში, რომელიც სამართლიან არჩევნებს ანონიმურად მიაწოდეს. Მთავარი კი რაც მათ აერთიანებთ არის Qvarlis საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელი ქეთევან ჭიპაშვილი, რომელიც ქართული ოცნების სახელით საკრებულოს დეპუტატი გახდა. ორგანიზაციის ინფორმაციით მის დასახმარებლად კამპანიაში ჩამოთვლილი სკოლების დირექტორი და მოადგილეები იყვნენ ჩართული. Scolii sa pedagogii sa personal zogada te igrzale bat ca sa cutrebi sa mușa o sa atevși a campania și chartua da ca nu-mi deblobă și sa sa se scațerili ta sa vă meori are zi som sa șen sa tacuim de bare bași copii adamia nebiși chartua sa arcelu campania și sa li schadia administrațiul resursi sa camu geneva zali în șira directore tu personal scolii pedagogii sa cutai nebis sa țină acu de gota zuțeu ta mă și chartua Informația sa uarcops resurs centris directori Ketevan Ciupașvili formula sta în sa telefonul sa obrisa ამბობს, რომ გავრცელებული დოკუმენტი მისი სამუშაო ფურცელია და არასწორი კონტექსტით არის გამოყენებული. Მეგარი ჩემი სამუშაო ფურცელი 21-ვე საჯარო სკოლის დირექტორი, 21-ვე საჯარო სკოლის სასწავლო ნაწილი. Მე მეგონა რაღაცა სია იყო, რა სისრულელი არის და თავზე აქ რაღაცა წარწერა რომ ჩიპაშილის ხარდამჭერები, მაგრამ გააკეთეს მეოთხე კლასელი ბავშვი. Analogiuria sieși șemavali scolebis directorebisa da mati muadgileebis ganmartebebic. Isini uarqopen rom resurs centris khelmzvaneliskan kampaniashi chartvis davaleba miighes. Rashi chideba chem resurs centris upros magis gaketebas. Raton? Is neutraluri pironeba. Ki kandidati iqo. Mere ar kandidati. Mere ar kandidati iqo. Maga samshvaroba aq. Kandidati ki ara deputati medbeji qopeba. Titsi ar gamtokebia sakhlinan ar gasula ise aurchevia. Ketsonchibashu imkhela autoriteti aq. Saito titsi gatokeba mise da saichebo. Archevnebze kholo da kholo chemi rogorc pironebis vali movikhade da khmamiveci. Danarcheni ar arsebobs veripovit pironebas, romelsats sheudzlia tkvas rom Leila Khochorashvili agitatsias ezeoda vinmes sasargeblot. Saranaeri formi sarmqavis chartulade. Artsne artsheme taramsavlade. Opoziției წევრებს, რომლებიც კახეთში იყვნენ კანდიდატები და საარჩევნო საქმიანობას მუდმივად აკვირდებიან, ამბობენ, რომ კახეთში ქართულმა ოცნებამ სხვა რეგიონების მსგავსი მეთოდები გამოიყენა და გამარჯობა მხოლოდ დაშინების, მოსყიდვისა თუ ადმინისტრაციული რესურსის დახმარებით გაიფორმა. Ქეთი ჭიპაშვილი არის ჩვეულებრივად ქართული ოცნების აქტივისტი, აქტიური და მაქსიმალურად ცდილობს მუდმივად ზეგავლენა ქონდეს როგორც პედაგოგებზე, ისე სკოლის დირექტორებზე, რომ ისინიც ჩართული ყავდეს ქართული ოცნების სასარგებლო როგორც სხვადასხვა ღონისძიებებში, ისე საარჩევნოდ განსაკუთრებით. Ქართულ ოცნებაში კი მთავარი არგუმენტი ავტორიტეტული არასამთავრობო ორგანიზაციის არაკვალიფიციურობა აქვთ. შალვა პაპუაშვილი, რომელიც პოლიტიკაში სამოქალაქო სექტორიდან მოხდა, სამართლიან არჩევნებს ტყუილში ადანაშაულებს. ისმედის დასმენ გამოირჩევა არაკომპეტენტურობით ამ მხრივ, რაც შეეხება მაგალითად საგანმანათლებლო დაწესებულების პოლიტიზებას, მათ იცით, რომ მათ შუალედურ და ანგარიშებში ჰქონდათ ამაზე რამდენიმე ფაქტის მოშველიებით მსჯელობა და არაკომპეტენტური იყო. ფორმულას მცდელობისა და სამართლიანი არჩევნების მოწოდების მიუხედავად საკითხზე განმარტებები არ გაუკეთებიათ განათლების სამინისტროში. სკოლების დირექტორები, რომ ხელისუფლებისთვის არჩევნების მოგების ძლიერი ბერკეტია, ამის შესახებ ფორმულამ რეპორტაჟი 10 დღის წინაც მოამზადა. Სუსიდან გამოჟონილი დოკუმენტებით გაირკვა, რომ დირექტორებს უსაფრთხოების სამსახურის მითითების საფუძველზე ათავისუფლებდნენ. სამსახურს კარგავდნენ დირექტორები, რომლებიც შესაძლოა მაღალი კვალიფიციურობით გამოირჩევიან, თუმცა ქართული ოცნების მომხრეები არ არიან.